BMG საქართველოში 2017 წლის განმავლობაში 9.5 ტონა ყავა მოიხმარეს, საიდანაც 3000 ტონაზე მეტი ხსნადი, 6000-მდე კი მარცვალი ყავა იყო. ჯამში წლის განმავლობაში ქვეყანაში 17.200.000 დოლარის ღირებულების ხსნადი ყავა შემოვიდა. და დაახლოებით ანალოგიური რაოდენობის და მოცულობის თანხაში გამოხატული 17.100.000 დოლარი, ოღონდ $1 მილიონი ზოგადად მარცვალი. ჯამში ეს მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით 4 მილიონით მეტია, 4 მილიონი დოლარით მეტია. ამ გადმოსახედიდან არც 2018-ში უნდა იყოს შემცირება, ფაქტია ახლა ყავას უკვე კოლასთან ერთად ვსვავთ და გამონაკლისები არც BMG-ის გუნდის წევრები არიან და იდეაში არ ჩვენი სტუმრები, რომლებიც ჯამში 2060 სპიკერზე და სტუმარზე მეტი იკრიბება. ზოვრეთის პირველ ნომერში, TV პირველში, საიდანაც BMG თქვენთვის ყოველდღიურად მაუწყებლობს შაბათ-კვირის ჩათვლით, ამიტომ ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. წარმატებული სამშაბათი დღე და დარწმუნებული ვარ, რომ ფანტასტიკურად გრილი ამინდის მიუხედავად, ისე ამ წვიმების მეოთხედი მაინც რო ყოფილიყო შარშან, რამდენ გვალვას კი არა, გვალვიდან გამომდინარე ხანძარს ავსდებოდით, კიდევ კაცმა არის. მოკლედ წარმატებული დღე ყველას. ყავის იქით არის ის, რომ ჩაი 2017 წელს 6.600.000 დოლარის იმპორტი განხორციელდა, ექსპორტის სახით კი ქვეყნიდან $1 მილიონი ანალოგიური პროდუქტი გავიდა. აღსანიშნავია, რომ ჩაის ექსპორტში შავს მწვანე ჩაი აჭარბებს, რამაც 2017 წელს $1.3 მილიონი შეადგინა, თითქმის $9.5 მილიონი მეტი ვიდრე ეს იყო 2016-ში. ჩაიზე ან ყავის მისას მიღებული გადაწყვეტილება არ ვიცი რამდენად იყო ამის მიზეზი, მაგრამ ძალიან მაგარი რამ მოხდა ბათუმში. ბათუმში ბინა ბიტკოინით გაიყიდა. ტრანზაქციის შესრულებასა და ბინის მოძიებაში რუსეთის მოქალაქეს კომპანია ჯეოლაინი დაეხმარა, რომელმაც ოფისი ბათუმში სულ ერთი თვის წინ გახსნა და კომპანიის მმართველი პარტნიორი საქართველოში დიანა გუდიანკო BMG-სთან ამბობს, რომ ბინის ღირებულება ბიტკოინებში $50,000 ეკვივალენტი შეადგინა. ბინის მფლობელი, ანუ მყიდველი ყაზახეთიდან გახდათ და მისი განმარტებით ბიტკოინით ბინის ყიდვის შესაძლებლობას მათ სწორედ ნებისმიერ მომხმარებელს ეს საიტი აძლევს, სადაც კლიენტმა ბინის ბართან ადგილმდებარეობასთან ერთად გადახდის ფორმაც უნდა მიუთითოს სპეციალურ ფილტრში. ასეთი ამბავია და ზოგადად მნიშვნელოვანია ვიცოდეთ სხვათა შორის იმ ტექნოლოგიების შესახებ, რომელიც ძალზედ ბევრ პროფესიას ჩაანაცვლებს, არც თუ შორეულ მომავალში. მიხვდებით ალბათ, რომ ბლოკჩეინ ტექნოლოგიებზე ვსაუბრობ და ვიდრე გადავალ Forbes-ის მორიგ რეიტინგზე, კიდევ ერთ მნიშვნელოვან სიახლეს გეტყვით გუშინდელს. ჯეფ ბეზოსის Amazon-მა შეერთებული შტატების ონლაინ რიტეილ ბაზრის 59%-ს გადააჭარბა, ანუ უფრო სწორად ველით წლის ბოლომდე ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრის ნახევარს დაიკავებს და გაყიდვებში ეს არის $258.200 მილიონი. სხვაობა სხვა მოთამაშეებთან იმდენად დიდია, რომ წარმოუდგენელიც მეორე ადგილზეა eBay, რომელსაც ბაზრის 6.6% უკავია და მხოლოდ შემდეგ მოდიან Walmart-ი, Home Depot, Best Buy, Costco, Wayfair-ი და სხვა გიგანტები. ანალიტიკოსები პროგნოზირებენ, რომ გაყიდვებში პირველ ადგილს კვლავ დარჩება კომპიუტერები და гаджеტები, ხოლო მეორე ადგილზე იქნება ტანსაცმელი და სხვადასხვა აქსესუარები. სხვა შორის გაყიდვების დას უწინასწარმეტყველებენ წიგნებს, მუსიკას, ავეჯს და სათამაშოებს. სათამაშოები დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან სერიოზულად იქნება გაყიდვაში. მენდეთ ჩემს გამოცდილებას არც თუ მწირს უკვე როგორც მამაკოს.
კარგი, უბრუნდებით ბლოკჩეინს და რეიტინგებს. უმსხვილესი კომპანიების რეიტინგი Forbes-ის მიერ მათი შემოსავლების, აქტივებისა და წლიური მოგების მიხედვითაა შედგენილი. უკვე მეორე წელია გლობალ 2000-ის მოწინავე პოზიციაზეა ჩინეთის ინდუსტრიული და კომერციული ბანკი ICBC, რომლის აქტივები 4 ტრილიონ 200 მილიარდს აჭარბებს და გასულ წელს მისმა გაყიდვებმა 165 ტრილიონი შეადგინა. ICBC ელექტრონული სერტიფიკატების ბლოკჩეინ სისტემაში გადამოწმების შესაძლებლობას სწავლობს და მათ შორის საუბარია საფონდო ბირჟის სერტიფიკატებზე, რომლის განთავსება შესაძლოა სწორედ ბლოკჩეინში მოხდეს, ნაცვლად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ფასიანი ქაღალდების ცენტრალური დეპოზიტარი სეიფების. ICBC-ის კიდევ ერთი ჩინური ბანკი CCB, ანუ China Construction Bank Corporation მოსდევს, რომლის აქტივები 3,6 ტრილიონია, ხოლო გაყიდვები 153 მილიარდს შეადგენს. გასული წლის შემოდგომაზე ბანკმა განაცხადა, რომ IBM ბლოკჩეინ პლატფორმას იყენებს, რათა ნახოს როგორც საბანკო, ასევე სადაზღვევო კომპანიებს, როგორ შეუძლიათ ერთობლივად გამარტივებული მეთოდით გაყიდონ საკუთარი პროდუქტი. გლობალ 2000-ის მესამე ადგილზე JP Morgan-ია, მისი აქტივები Forbes-ის აქვს 2,7 მილიარდად შეფასებული. კომპანიის სახელს უკავშირდება ბლოკჩეინ პლატფორმა Forum-ი. მეოთხეზე Berkshire Hathaway-ია. აი ამის დამფუძნებელია, მათ შორის Berkshire Hathaway-ის მეპატრონე, რომლის აქტივები 700 მილიარდს აჭარბებს და კომპანიის დაფუძნებელი Warren Buffett-ი სპეციფიკური დამოკიდებულებით არის ცნობილი კრიპტოვალუტების მიმართ, თუმცა ამას არ შეუშლია ხელი მისი კომპანიისთვის გამოეცადა ბლოკჩეინ ტექნოლოგია. კერძოდ კომპანიას ბლოკჩეინის გამოყენება ტვირთების სარკინიგზო გადაზიდვისას სურს და აი ამ გზით გადაზიდვების დროს კომპანია ტვირთების მონიტორინგისა და კონტროლის გაძლიერებას ცდილობს. ხუთეულს ჩინეთის სასოფლო-სამეურნეო ბანკი ასრულებს და მისი აქტივები 3,9 ტრილიონს უახლოვდება. წლის დასაწყისში სახელმწიფო საკუთრებაში არსებულმა ბანკმა განაცხადა, რომ მუშაობს დეცენტრალიზებულ ქსელზე, რომელიც არაკომერციულ სასოფლო-სამეურნეო სასხლებს ელექტრონულ კომერციაში მოაქცევდა. აი, შემდეგ პოზიციებზე უკვე მოდიან თქვენთვის შედარებით კარგად ცნობილი Bank of America, Wells Fargo, Bank of China, კვლავ ჩინური ბანკი და ყველა მათგანს საკუთარი ბლოკჩეინ პროგრამა აქვს, რომელზეც მუშაობენ იმისთვის, რომ გაზარდონ უსაფრთხოება და გამჭვირვალობა, ცხადია ფინანსური ოპერაციებისას. უმსხვილეს 10 კომპანიას შორის არის Apple-იც. მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში კომპანია ბლოკჩეინ ტექნოლოგიების შესახებ დუმილს ინარჩუნებდა, გასულ წელს ცნობილი გახდა, რომ Apple-მა შეიტანა განაცხადი პატენტზე, რომელიც მონაცემების გამოყენებას სწორედ ბლოკჩეინ ტექნოლოგიით მოახდენს. ამასობაში Twitter-ის დირექტორმა 200,000 გამომწერი დაკარგა. ამის მიზეზი არის ის, რომ Twitter-მა ყალბი პროფილების გაუქმება დაიწყო, რამაც გარკვეული გამომწერებიც გააქრო სოციალური ქსელიდან, როგორც კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი Jack Dorsey ბრძანებს, მან პირადად 200,000 ხელმომწერი დაკარგა და ყალბი პროფილების უმეტესობა მის გამომწერთა რაოდენობაში აღმოჩნდა. Dorsey-ის ვარაუდით თითეული მომხმარებელი დაახლოებით 4 ან უფრო ნაკლებ გამომწერს დაკარგავს, ვინც Twitter-ის მიმდევრები ხართ. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის თქმით, ამ საფრთხის წინაშე არ დგანან იმ პროფილის ავტორები, რომლებიც სოციალურ ქსელს ყოველდღიურად და ყოველთვიურად სტუმრობენ. ყალბი პროფილების გაუქმება მაისიდან დაიწყო და კომპანიის მენეჯმენტი ჯერ კიდევ მაშინ ვარაუდობდა, რომ ისინი მრავალ გამომწერს დაკარგავდნენ, თუმცა ეს გადაწყვეტილება მათთვის მაინც მისაღები აღმოჩნდა, რადგან ყალბი პროფილების რაოდენობა გახშირდა და ამ გადაწყვეტილებით Twitter-ის სოციალურ ქსელში მხოლოდ ნამდვილი პროფილების ავტორები დარჩებიან. ცოტა fake news-ების თემა გავაგრძელოთ, fake ავტორების კვალობაზე. თურქეთის მოსახლეობა ყველაზე ხშირად ხდება ეგრეთ წოდებული fake ამბების გავლენის ქვეშ. აი ესეთი კვლევა ჩაატარა Reuters-მა და ამ კვლევის შედეგების მიხედვით სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მცდარ ინფორმაციაზე დამოკიდებულების მაჩვენებელი გაზომეს. შედეგად თურქეთი პირველ ადგილზე აღმოჩნდა, რომლის გამოკითხული მოსახლეობის 59%-მა განაცხადა, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მსგავსი შემთხვევა ჰქონია. მეორე ადგილზე მექსიკაა 53% და სამეულს კრავს ბრაზილია 35%. მეოთხე ადგილზე უკვე თავად ამერიკის შეერთებული შტატებია, სადაც მოსახლეობის 31% ამბობს, რომ ბოლო ერთ კვირაში fake news-ების მსხვერპლი გახდა. მე მგონი ეს უფრო ტრამპის
ტრამპის გავლენის ამბავია. 5 ივლისს 30%-ით სამხრეთ კორეა ასრულებს, მე-6-ზე ესპანეთია 29%-ით, მას ავსტრალია მოყვება. კანადაში მცდარი ინფორმაციის ნახვის მაჩვენებელი მხოლოდ 19%-ია, იაპონიაში კი 17%. გამოკითხული ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გერმანიას აქვს, ხო 9%. Fake news-ები არ ჩვენ გვაკლია. არც ის იქნებოდა ცუდი იდეაში ზოგიერთი ამბავი ტყუილიც რომ ყოფილიყო, მაგრამ რა ვქნათ. იდეებს არ უჩივით. თავრობის უცვლელი წევრებისგანაც მათ შორის ასეთი სხვათა შორის არც თუ ისე ბევრია. მინდა ერთგვარად გადაგახედოთ სტატისტიკას და ანალიტიკას, რომელიც BMG მოამზადა. ქართული ოცნების მთავრობაში ერთსა და იმავე თანამდებობაზე მყოფი ყველაზე ხანდაზმული მინისტრები დავით სერგეენკო და თეა წოლუკიანია. 2012 წლიდან დღემდე ისინი უცვლელად იკავებენ შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის და იუსტიციის მინისტრის თანამდებობებს. მათგან განსხვავებით 5,5 წლის განმავლობაში 4-ჯერ შეიცვალა საქართველოში პრემიერ-მინისტრი, 4-ჯერ თავდაცვის მინისტრი, 5-ჯერ განათლების მინისტრი, ამდენჯერვე ფინანსთა, ეკონომიკისა და შინაგან საქმეთა მინისტრები. ბიძინა ივანიშვილს თანამდებობა, პრემიერ-მინისტრის თანამდებობა ეკავა 2012 წლის ოქტომბრიდან 2013 ნოემბრამდე, აი შემდეგი თანამდებობა 2 წლით უკვე ირაკლი ღარიბაშვილმა ჩაიბარა. აი 2015 წლის დეკემბრიდან 2018 წლის ივნისამდე 2,5 წელი თმის ამ ქვეყანას სანამ ასე ვთქვათ სხვადასხვა ტაიმერები ჩაერთვებოდა გიორგი კვირიკაშვილი მართავდა. მიმდინარე წლის ივნისიდან კი პრემიერ-მინისტრის თანამდებობას უკვე ყველამ კარგად იცით მამუკა ბახტაძე იკავებს. ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში ყველაზე ხშირად განათლების, ფინანსთა, ეკონომიკის, შინაგან საქმეთა და თავდაცვის მინისტრები იცვლებიან. განათლების მინისტრის ბოლო 6 წლის განმავლობაში 5-ჯერ შეიცვალა. გიორგი მარგველაშვილის, თამარ სანიკიძის, ალექსანდრე ჯეჯელავას, მიხეილ შენკელის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა ამ თანამდებობაზე მიხეილ ბატიაშვილი წარადგინა. ყველაზე დიდხანს ამ თანამდებობას თამარ სანიკიძე იკავებდა. ფინანსთა მინისტრი 4-ჯერ შეიცვალა. 2012-დან 2015 წლებში ამ თანამდებობას უცვლელად ნოდარ ხადური იკავებდა. შემდეგ ის დიმიტრი ქუმსიშვილმა ჩაანაცვლა. 2017 წლის ბოლოს ფინანსთა მინისტრად კი მამუკა ბახტაძე დაინიშნა. ბახტაძის პრემიერ-მინისტრად გადაყვანის შემდეგ მინისტრის მოვალეობას ნიკოლოზ გაგუა ასრულებდა. ახალ მთავრობაში კი ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი გახლავთ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო 2012 წლიდან ვერ გამოიჩინა თავი დიდად მდგრადობით და 4 ხელმძღვანელი პირი შეცვალა, მათ შორის დიმიტრი ქუმსიშვილმა აღნიშნულ თანამდებობაზე 2-ჯერ მოახერხა დანიშვნა. აქ ეხლა ქუმსიშვილის ფოტო 2-ჯერ უნდა იყოს. 2012 წლიდან 15-მდე გიორგი კვირიკაშვილი იყო ეკონომიკის მინისტრი და მისი მოადგილე იყო დიმიტრი ქუმსიშვილი. შემდეგ ქუმსიშვილმა დაიკავა ეს თანამდებობა 2016 წლის შემოდგომიდან 1 წლის განმავლობაში გიორგი გახარია მართავდა ამ უწყებას. შემდეგ ამ უწყებას კვლავ ქუმსიშვილი დაუბრუნდა და დროებითი მთავრობის პერიოდში ეკონომიკის მინისტრის მოვალეობას 2 კვირის განმავლობაში გიორგი ჩერქეზიშვილი ასრულებდა. ახალ მთავრობაში კი თანამდებობის მინისტრის თანამდებობას ამ სამინისტროსთვის მაგიური სახელის და სეხნია, ასე ვთქვათ, კვლავ გიორგი ისევ ქოგულია, ოღონდ დაიკავებს. ჩერქეზიშვილი, კვირიკაშვილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო 2012-13 წლებში ირაკლი ღარიბაშვილის მენეჯმენტის ქვეშ იყო. მისი მემკვიდრე 2013-15-ში ალექსანდრე ჭიკაიძე გახლავთ. 2015 წლის იანვრიდან აგვისტომდე შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას ვახტანგ გომელაური იკავებდა. აი შემდეგ წელიწადნახევრით პოსტი გიორგი მღებრიშვილმა ჩაიბარა. 2017 ნოემბრიდან დღემდე კი შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია გახლავთ. კიდევ ერთი უწყება, სადაც მინისტრები ხშირად იცვლებიან, საგარეო საქმეთა სამინისტროა. მოახერხეთ და 5,5 წელიწადში მინისტრი 5-ჯერ შეიცვალა. 2012-დან 14 წლებში თანამდებობა მაია ფანჯიკიძეს ეკავა, შემდეგ 6 თვით მინისტრი თამარ ბერუჩაშვილი გახდა, 3 თვით ამ თანამდებობაზე გიორგი კვირიკაშვილის დაინიშნა
2015-18 წლებში კი საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობა მიხეილ ჯანელიძეს ეკავა. ახალ მინისტრთა კაბინეტში საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიციას და პოსტს დავით ზალკალიანი იკავებს. 2012 წლიდან დღემდე მეოთხე ადამიანი მართავს თავდაცვის სამინისტროს. თავდაცვის მინისტრის თანამდებობა ირაკლი ალასანიამ დაიკავა. 2014 წელს მას მინდია ჯანელიძე ანაცვლებს, 7 თვეში კი თანამდებობა თინათინ ხიდაშელმა მიიღო. საიდანაც ქალბატონი მინისტრი წელიწად ნახევარში, ანუ 2016 წლის 1 აგვისტოდან ლევან იზორიამ ჩაანაცვლა. ყოფილებზე საუბარი დიდად საინტერესო არ არის თუ ამას ყველაფერს სწორ და ღირსეულ რაკურსს არ მოუძებნი, მაგრამ აი პარლამენტის თავმჯდომარემ ყოფილებზე საუბარი გუშინ მაინც განაახლა. ძალიან ხისტი პოზიცია ჰქონდა წინა მთავრობას ტყიბულის შახტებზე და სწორედ ეს გახდა მიზეზი, რომ ვერ მოხერხდა შესაბამისი ზომების მიღება. ასე ეხმაურება პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ტყიბულში მოხდა ტრაგედიას, რომელსაც გუშინ კიდევ 4 ადამიანი შეეწირა. პარლამენტის თავმჯდომარემ პირდაპირ გააკრიტიკა კვირიკაშვილის მინისტრთა კაბინეტი, თუმცა ირაკლი კობახიძის გზავნილის თარგმნა სულაც არ არის რთული. პოლიტიკური ვენდეტა, რითაც ქართული ოცნების დღევანდელი ხელმძღვანელობა საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილი არის დაკავებული, სრულად ეხმიანება იმ ფასეულობებს, რითაც ეს ჯგუფი და არა გუნდი, იქ გუნდის ნასახი არ არის. მე პირადად აღმოვაჩინე, რომ კვირიკაშვილის კაბინეტის ბრალი ყოფილა ის პრობლემა, რაც არის შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ტყიბულში. ამის მოგვარება ძალიან უნდოდა ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის თუ 2 თვის წინ ირაკლი კობახიძეს და პარტმოშაკთა უმრავლესობის სხვა წარმომადგენლებს, მაგრამ ვაგლახ ბეჩაო ცხოვრება პარლამენტი, რომელიც მაკონტროლებელი ორგანოა მთავრობის, ვერას გახდა ძლევამოსილი კვირიკაშვილ ქუმსიშვილის გუნდთან და აი შედეგიც. ერთ შეგახსენებთ მეგობრებო. ეს ცხოვრება მით უმეტეს პოლიტიკური ცხოვრება, იმდენად ხანმოკლეა, რომ ეხსიერება ადვილად იტევს ისეთ ღირსებამოკლებულ გადაწყვეტილებებს და მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს პოლიტიკური და სხვა ტიპის მეხსიერება სილქნეზე ანგნებავთ მაგთის გადახვევაზე ხანმოკლე აქვს, ჩვენ ყველანი უნდა ვეცადოთ და სხვა შორის ჩემი ჩათვლით, რომ უკეთესები და სამაგალითოები ვიყოთ გადაწყვეტილებებში, ღირსეულში და სამართლიანში. თან თავის დროზე რომ მე დასაყვედრებელი არ გახდეს ეს ამბავი. თან თავის დროზე როცა კანონი გავალდებულებს ამას და არა პოლიტიკური კონიუნქტურა, რომელიც დღეს წინა მთავრობის დემონიზაციისკენ არის მიმართული. ეს არ მოხსნის პრობლემებს და ლიბერტალიანობა არც შუაში არ არის და არც თავში. თავში ის პოლიტიკური კულტურაა, რომელიც ამ ქვეყანაში არ არსებობს და თუ არსებობდა, ის იყო ყოველთვის მახინჯი. მახინჯი იყო სააკაშვილის დროს, როცა სააკაშვილისთვის იყო შევარდნაძე. შევარდნაძისთვის გამსახურდია. გამსახურდიასთვის შევარდნაძე. მანამდე ალბათ არ ვიცი, პატიაშვილი, გივი გუმბარელი და ესე ვტრიალებთ პოლიტიკური უკულტურობის წრეზე, კონკრეტული დათქმებით და მიმდინარე რეაგირებებით დაცლილი და უპერსპექტივო პოლიტიკური პერსპექტივული ცხოვრების ფონზე. კარგი, გვეყოფა ამ თემაზე, დრო ანალაპიაშვილი შემოვიდეს, თორე ვატყობ სამოხრუჭე ხუნდები გაცვდა. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. გუგზნობ თავს, მე მიყვარს ეს ამინდი ძალიან. არაჩვეულებრივად, მე ზაფხულობ რომ მეტად მიყვარს. ვაფასებ ამავაც. თუმცა ზაფხულში წვიმაც სასიამოვნოა რიგ შემთხვევებში. პრინციპში მე უნდა გავაგრძელო თემა, რომელთან დაკავშირებითაც ირაკლი კობახიძეზე ახლა ვსაუბრობდით. პარლამენტის თავმჯდომარის ამ განცხადების შემდეგ მან კიდევ ერთხელ შრომის უსაფრთხოების კანონის ახალი ვარიანტი სექტემბერში მიღება დაანონსა. გარდა შინაარსისა, მისი თქმით, კანონმა უნდა შეიცვალოს სტატუსი და ის უნდა გახდეს ორგანული კანონიც, რაც როგორც თავად ამბობს, გააუმჯობესებს დაცვის სტანდარტს. ანუ ფორმულა ამოხსნილია, რის გამო ვერ სრულდება კანონი. და გამოვხმაურა დღევანდელ ტრაგიკულ შემთხვევას, რომელიც მოხდა ტყიბულში, დაიღუპა 4 მეშახტე, რაც არის ტრაგიკული მოვლენა თითოეული ჩვენგანისთვის. მინდა მიუსამძიმრო დაღუპულთა ოჯახებს, ახლობლებს, ტყიბულელებს, სრულიად საქართველოს ეს ტრაგიკული შემთხვევა არის თითოეული ჩვენგანის ტკივილი.
და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ არის კონკრეტული ზომები მისაღები იმისათვის, რომ ასეთი შემთხვევები არ გამეორდეს. მე მინდა აღვნიშნო, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობას ჰქონდა ყოველთვის სწორი პოზიცია. თქვენ გახსოვთ ჩვენი პოზიცია სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში, თქვენ გახსოვთ ჩვენი კომისია საპარლამენტო მუშაობის პროცესში. თუმცა მაშინდელი სამთავრობო ხელმძღვანელობის ხისტმა პოზიციამ ჩვენ არ მოგცა სწორი ზომების მიღების საშუალება და სათანადო ცვლილებების განხორციელების საშუალება, რაც არის სამწუხარო და ეს საჭიროებს სასწრაფო ცვლილებას. მე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან სწორი პოზიცია დააფიქსირა პრემიერ-მინისტრმა ბატონმა მამუკა ბახტაძემ, რომელმაც მიიღო პრინციპული და ძალიან სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება შახტის დახურის თაობაზე, ვიდრე არ იქნება გამოძიებული ყველაფერი, რაც არის დაკავშირებული ამ ტრაგიკულ მოვლენებთან, თუმცა ესეც არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა დავიწყოთ კონსულტაციები დღესვე მთავრობასთან იმისათვის, რომ მიღებული იქნას ძალიან ქმედითი ზომები. 25-ე შახტა გუშინ დაეუქა და როგორც პრემიერმა თქვა, მათი გახსნა გამოძიების დასრულებამდე არ მოხდება. ამ დროისათვის რაც ვიცით, არის ის, რომ ის ადამიანები, რომლებიც მაღაროში არიან დასაქმებულები, დამსაქმებლისგან დახურის პერიოდში ანაზღაურებას მიიღებენ, თუმცა ცალკე თემაა და ალბათ ეს თემა ბევრად მოცულობითია, ვიდრე უბრალოდ ერთ ამბავში შეიძლება გაიშალოს, რაც ეხება მაღაროს მთლიანად დახურვას და ლიცენზიის ჩაბარებას, რადგან სხვათა შორის GIG-ის საუბარი ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ჰქონდა. და ამაზე საკმაოდ აქტიურად საუბრობდნენ, ანა დარჩი ჩვენთან ერთად და გეტყვი კიდევ ერთ დეტალს, რომ გამოსავალი ყველა შემთხვევაში მოსაძებნია. მე პირადად არ გამკვირვებია კონკრეტულ შემთხვევაში მთავრობას რომ მოუწევს გარკვეულწილად პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება, თუმცა საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფისგან ნამდვილად არ გამკვირვებია განცხადება, რომ კომპანია საკნახშირი ღიად ადასტურებს, რომ უსასყიდლოდ მზად არის გადასცეს უსასყიდლოდ სახელმწიფოს ლიცენზია და თავად კომპანია საკნახშირი ინდუსტრიულ ჯგუფში აცხადებენ, რომ დახარჯული მილიონების მიუხედავად საკნახშირში ვერ მოიძებნა ისეთი ინჟინერული გადაწყვეტილება, რომელიც ნახშირის მოპოვებას სრულად უსაფრთხოდ გახდიდა. 2018 წელს პროფესიული კავშირების გაერთიანების მონაცემებით სამუშაო ადგილებზე საწარმოო ტრამვების შედეგად გარდაცვლილია 29, მძიმედ დაშავებულია 24 ადამიანი. აქედან შახტში უკაცრავად შახტებში გარდაცვლილია 11, ხოლო მძიმედ დაშავებულია 10 ადამიანი. კარიერებზე გარდაცვლილია 3 და მძიმედ დაშავებულია 2 ადამიანი. ჩვენ კიდევ ერთხელ უთანაგზნობთ გარდაცვლილ ოჯახებს